Compania Siki Institut Masakatulum Batumis Sirtsis Dagegmarebisa da Generaluri Gegmis Koncepciaze Mushaoba daasrula. Rašen iknebit u mosazrebebi dafiksirda koncepciaze mushaobis svadasva etapze. Rats moiçavs Batumis Sirtsis Dagegmis da Generaluri Gegmis Koncepciis 4 dziritadi konceptualuri mimartuleba da ramdenada mashi gatvalitsinebuli khalakis tanabrad ganvitareba. Მოსახლეობის ჩართულობა, კონცეფციის მიზნები და რეალობაში განხორციელების შესაძლებლობა. Როგორ აფასებენ დოკუმენტს ადგილობრივ თვითმმართველობაში, როდის დაიწყეს ბათუმის საკრებულო დოკუმენტის განხილვას, არიან თუ არა პროცესში ჩართული საკრებულოს წევრები ოპოზიციიდან და რა მოლოდინები აქვს მათ აღსრულებასთან დაკავშირებით. Ra recomandația Eurocavșirit candidati status este misahebat. Radat Hmebi a fost Eurocomisia Sakartul sta nimartebida, dam din acest ruleba diamati dacma copileba, ertuian perioci. Pozitivuri mesige bi Europi danda, zaoba Sakartuloși. Colazim tavari dam misnavovani, kada se mași, tavari ajarași. Compania City Institute Masakatulum Batumis Sirtsis Dagegmarebisa da Generaluri Gegmis Koncepciaze Mushaoba daasrula, rogorc organizaciis mier gavtselebul informatsiashia natkvami dokumentshi, romelis Batumis merias ukve chabarda gatvalitsinebulia qvela is mishnovani da ghirebuli shenishna tu mosazreba, romlebits koncepciaze mushaobis svadasva etapze dafiksirda. Batumis Generaluri Gegmis shemushaveba da mis damtkiceba უკვე წლები არასამთავრობო სექტორის მხრიდან ყველაზე პრიორიტეტულ საკითხად მიიჩნევა და ასევე წლებია დოკუმენტის მიღება ყველა მერის წინასაარჩევნო დაპირებების ნაწილი იყო, თუმცა ქალაქი ამ დრომდე ქაოსურად ნაწილობრივ განაშენიანების წინასწარ განსაზღვრული რეგულაციების გარეშე შენდება. Rat mesame sectorii salum adgenlebisa da khelisuflebis oponentebis mkhridan tavad faktorad miichneva. Khalakis kaosur ganashemianebaze saobris da sajarim stavrobis samzdomarem Tornike Rizhvadzem jer kidev 5 tsilis tsin 2018 tsels ganatskhada rom khalaks generaluri gegma sjirdeba, tumtsa ikve daamata rom kategoriulad miughebelia gachirdes proektebi mezameis shekhnes problemebi shenebleb ganstakutrebit ramdenad თავსებადია ერთმანეთთან გენერალური გეგმით განსაზღვრული არეალები და მშენებლობის დაუოკებელი სურვილი. აშენონ მხოლოდ ქალაქის ცენტრალურ პრესტიჟულ უბნებში და სხვასთან ახლოს. კრიტიკულად განწყობილ საზოგადოებას ამაზე სკეპტიკური დამოკიდებულება აქვს და სწორედ ამას მიაწერენ წლებში გაწელილ პროცესს, რომელიც გენგეგმის მიღებას უკავშირდება. Სწორედ ამ კრიტიკულ რისკებს გამორიცხავს გენერალური გეგმა, რომელზეც ამეთერთი უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად და აქვე გეტყვით, რომ ბათუმის სივრცის დაგეგმისა და გენერალური გეგმის კონცეფცია, რომელიც კომპანია City Institute-მა საქართველომ წარმოადგინა, 4 ძირითად კონცეპტუალურ მიმართულებას მოიცავს. ესენია: თანაბრად განვითარებული ქალაქი, მულტიფუნქციური ქალაქი, მწვანე ქალაქი, მედეგი და უსაფრთხო ქალაქი. წარმოგიდგენთ ამ თემაზე პირველ სტუმარს, მამუკა სალუქვაძე, City Institute-ის საქართველოს დირექტორი, რომელიც პირდაპირ ჩართვის რეჟიმში ისაუბრებს და გვიპასუხებს კითხვებზე. მოგესალმებით, ბატონ მამუკა, მადლობა თქვენ გადაცემაზე მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. დიდი მოლოდინები არსებობს ბატონ მამუკა, ბათუმში წლებია გენგეგმასთან დაკავშირებით ჩაბარდა უკვე ქალაქ კონცეფციის დოკუმენტი. მოდი დავიწყოთ იმით, თუ რას დაეხნო დოკუმენტის მომზადების და სამუშაო ჯგუფი და რამდენად შეიძლება ის ჩაითვალოს პრობლემების გადაწყვეტის დასაწყისად, რომელიც ასე თვალხილულია ბათუმის შემთხვევაში, გულისხმობ ქაოსურ განაშენიანებას ქალაქში. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. Თქვენ მართალი ძანეთ, რომ ეს რა თქმა უნდა დოკუმენტი ჰაერიდან არ არის აღებული, კონცეფცია მაქვს მხედველობაში. ეს სწორედ აი ამ ხნის განმავლობაში ჩატარებულ უამრავ კვლევას ეყრდნობა, ამ ანალიზებს, რომელიც ამ კვლევებს მოყვა. შემდეგ თქვენ მოგეხსენებათ, რა ჩვენ ჰქონდა საუბარი ხედვასთან დაკავშირებით, ამ ხედვის დოკუმენტიც იქნა შემუშავებული. ეს შედარების უფრო ზოგადი ხასიათისა იყო, ქალაქის განვითარების ხედვაზე იყო საუბარი და შემდეგ უკვე აი ხედვაზე დაყრდნობით და იმ კვლევებთან
იმკლებებს დაკვირვებით, უკვე შემუშავდა ქალაქის კონცეფცია და აბსოლუტურად მართებულად სწორად ბრძანეთ თქვენ ის ოთხი ძირითადი მიმართულება, კონცეპტუალური მიმართულება, რომელიც თანაბარ ქალაქს წარმოადგენს, რომელიც არის მულტიფუნქციური ქალაქი, ბათუმი როგორც მწვანე ქალაქი და ბათუმი აგრეთვე მედეგი და უსაფრთხო ქალაქი. ამას განსაკუთრებული ყურადღება გვინდა ჩვენ მივახციოთ, რა თქმა უნდა, მუშაობის პროცესში და ზონირებისას, რომ მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოება ბათუმისა გათვალისწინებული. Da, este un document ce s-a văzut aici, s-a văzut, romelul s-a văzut, s-a văzut, ce e de oarare, și am ușa văzut, într-o ce nu am înțeles, am ușa văzut, am ușa văzut, am ușa văzut proces. E bune privia, mai concepția să rați că mi s-a văzut, mi am droistu și ce am pris, în mod concepția să vi s-a văzut, ca la chis, tanabari, ca nu-i treba, e s-a văzut concepții, se tăi, tavari, mi m-ar tuleba. Razet, s-a zogadoebit, am ochidebuleba, ce îmi treba, am concepția, ho, როგორც თქვენი კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ასევე ვკითხულობ, თანაბარი განვითარებისთვის მთავარი არგუმენტი გაქვთ იგივე დაუსვათ ეგრეთ წოდებული ბენზეს უბნის ტერიტორიის ათვისება სკოლებისა და ბაღების მშენებლობისთვის? არამხოლოდ, კი, დაუსვათ ეს იყოს თუნდაც, მაგრამ როცა ვსაუბრობ ბათუმის ტურისტულ დატვირთვაზე, ეს ინდუსტრია არ ვიცი ბუნებრივად თუ ხელოვნურად მიება ქალაქის ცენტრალურ უბნებსა და სანაპირო ზოლს. შესაბამისად ნაკლებია გარეუბნები დაინტერესება. რამდენად დაეხმარება ამ მიმართულებით დოკუმენტი ქალაქს? ბათუმი მაინც ტურისტული ქალაქია, ხო? რომ ეს თანაბრობის პრინციპი პრაქტიკაში განხორციელდეს. აი ეს მიმართულება რამდენად არის ჩაშლილი ამ დოკუმენტში? გესახმებით, დავამატებ ერთ რამეს, რომ პრინციპი სწორედ ხედვისა იყო არა ის, რომ გავაგრძელოთ ჩვენ ტურიზმზე ორიენტირება, ეკონომიკაზე ორიენტირება და მივივიწყოთ სიტყვაზე მოსახლეობა და მოქალაქეები, არამედ შეჯერებული ჩვენი ვარიანტი ხედვისა, რომელიც იქნა მიღებული მერიის მიერ, სწორედ იმას გულისხმობთ, რომ ბალანსი შენარჩუნებული იქნას. ან ბალანსი იქნას ახლა დაცული უკვე მაცხოვრებლებს, მოქალაქეებს, ბათუმის მოქალაქეების ინტერესებსა და ტურისტულ ინტერესებს შორის. იმიტომ რომ თქვენ დამეთანხმებით, ალბათ და ყველა დამეთანხმება, ვინც მისმენს, ეს ბალანსი არ იყო დაცული და ძალიან გვინდა სწორედ აი თანაბარი განვითარების პრინციპით ჩვენ ხელი შევუწყოთ იმას, რომ არა თქვათ ის პირველი ზოლი, ხო, ზღვისპირა ზოლი და არა ქალაქის ცენტრი, არამედ მთელი ბათუმი იყოს განვითარებული თანაბრად და შესაძლებლობები თანაბრად იყოს გადანაწილებული. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ახლა ვთქვათ, რაღაც ისეთ ინტენსიური განაშენიანება მოხდეს, ვთქვათ, როგორც ის წლების განმავლობაში ხდებოდა ქალაქის პირველ ზოლში. არ არის ამაზე ლაპარაკი და ქაოტური განაშენიანება. სწორედ იმაზეა ლაპარაკი, რომ პირიქით რეგულირება მოხდეს აი ამ პროცესების და ჩვენ შევძლოთ ისე, რომ თანაბრად მოხდეს ქალაქის პერიფერიულ ნაწილშიც, მათ შორის იმ ტიკეტების მიღება, რაც ახლა შეიძლება ქალაქის ცენტრალურ ნაწილს ახასიათებს, ხო, გააჩნიათ იქ მაცხოვრებლებს, მაგრამ გადააშავა პერიფერიაში მაცხოვრებლებმა. თქვენ კონდათ მათთან შეხვედრები, მათი დამოკიდებულებები როგორი იყო? ბატონო მამუკა, ძალიან საინტერესოა. მე ვადევნებდი თვალს მათ შორის სოციალური მედიის კუთხით თქვენს აქტივობებს, თვალს თქვენი კომპანიის, როდესაც თუნდაც მოსახლეობას ხვდებოდით და მათგან ისმენდით ამ საჭიროებებს, ხო? აი მაგან რა ინიციატივები, რა წინადადებები წამოვიდა და რამდენად ის აისახა საბოლოოდ დოკუმენტში შემდგომში? სხვადასხვა საწყის ეტაპზევე ჩვენ პრაქტიკულად საველე სამუშაოები ჩავატარეთ, ჩვენმა ჯგუფმა ჩაატარა საველე სამუშაოები, როდესაც პრაქტიკულად მთელი ბათუმის ინვენტარიზაცია მოხდა. დიახ, ბათუმის მე გულისხმობ ძველ საზღვრებს, ეს ტექნიკური დავალებითაც იყო გათვალისწინებული და ჩვენს პრაქტიკა აი ესეთი ძალიან მდიდარი მასალა წარუდგინეთ ბათუმის მერიას და დღეს ბათუმს ეს მასალა გააჩნია, სადაც პრაქტიკულად თითოეული სახლის დონეზე, თითოეული შენობის დონეზე ჰქონდა ინფორმაცია მიღებული და ძალიან ხშირად ვიწევდა ხოლმე საუბარი მათ შორის მაცხოვრებლებთანაც, როცა შევდიოდით ეზოებში, ბათუმურ ეზოებში და ინტერესდებოდნენ რა ხდებოდა. ძალიან პოზიტიური და ძალიან იმედიანი განწყობა ჰქონდათ გენგეგმის საკითხს, როცა იგებდნენ, რომ ქალაქის განაშენიანების მოწესრიგებისთვის კეთდებოდა ესეთი დოკუმენტი. ყველა, რა თქმა უნდა, ეხლა თავთავისი გასაჭირი და თავთავისი საქმელი ჰქონდათ, მათ შორის
avariul s-a clepzanat, galiam beuri și cu dacă avariul s-a clepzit de ce? Am să îmi dau gata să o fiu la baton mamu că îmi tare mamu. Eu ca să de să porțiele. Ot ca să de avariul s-a clepzit da umatet ai nuscas romelic arsebobda. Așa rău, da, interesează, galiam zici iko ecos ai Tamari Subanșiț iko ჩვენი ჯგუფის ნაწილი ჩასული, იქ მაცხოვრებლებს შეხვდნენ, გამოკითხვები იყო, მათი რაღაც გარკვეული ინტერესებიც მოისმინეს, მათი რეკომენდაციებიც, შენიშვნებიც, სურვილებიც. ასე კეთდებოდა აქამდე ეს დოკუმენტი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლოშიც ისე გავალთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვიზენ. მათ შორის ისეთ კრიტიკულად განწყობილი ადამიანები, კრიტიკულად განწყობილი ადამიანების ნაწილზე უნდა კითხოთ ზუსტად მივედით იქამდე, რაც ყველაზე ძალიან სწირვათ, ახლა ბათუმელებს, ქალაქის დამცველებს, მოდი ასე მოვიხსენიოთ, ეს ადამიანები, რომლებიც წლებია უკვე ამ მიმართულებით მუშაობენ. ერთი მთავარი გულისხმობა და კრიტიკა ეხება კულტურული მემკვიდრეობის დაცვას ქალაქში, რომელიც ქალაქის ავთენტურობის გაქრობის ტოლფასად აღიქმება. ძალიან დიდ ნაწილში საზოგადოების ან ცხოვრები, რაც ითვალისწინებს კონცეფციას სხვადასხვა კანონების პარალელურად ამ მიმართულებით, რომელიც ეს კანონები ვერ აგვარებს ამ საკითხს, როგორც აღმოჩნდა, ახლა რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა გაზეთ ბათუმელების გვერდზე ასევე სტატია, როგორც შენდება 70 მეტრიანი კორპუსი და უშუალოდ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მიმდებარე, ხო? აი, რამდენად არის ეს საკითხები გათვალისწინებული ამ დოკუმენტში, ამ მიმართულებით? იმ მასშტაბით, ალბათ, რა მასშტაბით საშუალებას გვაძლევს ჩვენ, რომ ოპერირება მოვახდინოთ, ვთქვათ, გეგმაზე როცა არის ლაპარაკი და სიახლის დაგეგმარების დოკუმენტზე როცა არის ლაპარაკი. ეხლა ძალიან დიდი დეტალიზაცია ამ დოკუმენტებს სამწუხაროდ არ ახასიათებს მოესწრებლობიდან გამომდინარე, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ზონებთან მიმართებით, თუმცა კონკრეტულად კულტურული მემკვიდრეობები, მემკვიდრეობა და ცალკეული ძეგლები ვერ გამოიყოფა, მაგრამ ზონებთან მიმართებით ალბათ არსებობა უნდა. განსხვავებული დამოკიდებულებები, ხო? რა თქმა უნდა, და ბუნებრივია, ჩვენ სწორედ აი ამ კონცეფციით და ამ ჩვენი ზონირების პრინციპით ვცდილობთ ახლა, რომ სწორედ ქალაქის ცენტრალური ნაწილი, სადაც ალბათ ყველაზე უფრო მასობრივადაა წარმოდგენილი ეს ძეგლები და ეს რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ აი ეს ახალშენებლობები, სამშენებლო ბუმი მოვარიდოთ, ავაცილოთ, ეს დაჭირთვა გარკვეულწილად მოხსნათ, და სწორედ ამაზეა ლაპარაკი ამ პერიფერიებზე და ვთქვათ ქალაქის ჩრდილოეთით ან ქალაქის სამხრეთ ნაწილში გადატანაზე, ან სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში გადატანაზე, პერიფერიულ ზონებში, ან სამშენებლო ინტერესების, ამიტომ რომ ქალაქის ცენტრი უკვე აღარ გაუძლებს აი ეს ძეწოლას, ეს ქალაქის ხელმძღვანელობასაც კარგად ესმის, ჩვენ ამაზე თავიდანვე შევთანხმდით, რომ ქალაქის ეს პირველი ზოლი და ზღვისპირა ზოლი და ქალაქის ცენტრი მაქსიმალურად გამოთავისუფლებული იყო და სწორედ ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ პრაქტიკულად ახლა შეჯერებულად გვიხდება, ხო, მუშაობა ჩვენ ბუნებრივია ვათახმებთ ხოლმე მათ, ხო კი, ვათახმებთ ხოლმე მათთან და ხშირი საუბრები გვაქვს ხოლმე, და სწორედ ამაზეა ლაპარაკი, რომ მათთვისაც მისაღები არის აი ქალაქის უფრო პერიფერიულ ზონებში გადატანა ამ დატვირთვების, და ბუნებრივია ძეგლები შენარჩუნებული უნდა იყოს, და უფრო მეტი ჩვენ კვარტალურ მიდგომასთან დაკავშირებით ჰქონდა საუბარი, არის მიწოდებული ეს დოკუმენტები 6-7 სართულიანი, ეს ჩვენი წინადადებაა, რეკომენდაცია, აი ქალაქის ესეთ კვარტალ ბადისებრი განაშენიანება საშუალებას იძლევა კვარტალურად განვიხილოთ ჩვენ გარკვეულწილად ბათუმი და აუცილებელიცა, და სწორედ ჩვენი ერთ-ერთი წინადადება იყო 6-7 სართულიანი რაღაც ესეთი პერიმეტრზე განაშენიანება გავაკეთოთ, რომელსაც დავაკმაყოფილებთ კიდევაც თქვა მაცხოვრებლებს, და ამავე დროს აი შიგნით არსებულ ხშირ შემთხვევაში ქაოტურ განაშენიანებას იცით თქვენ ბათუმურ ეზოებს გულისხმობთ, ხო, სადაც შემდეგ აღმოცენდა რაღაც გარკვეული შენობები, ნაგებობები და ეს, აი მათ გამონტავისუფლების წინადადებასაც ვიზრდებით. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ბატონ მამუკა ბათუმში, და მოგეხსენებათ ძალიან კარგად და ისეზედ, რომელიც თქვენ ახსენებთ, ბათუმური და ქალაქული კულტურის და ავთენტურობის მთავარი ნიშანია, რომელიც ქრება ჩვენ თვალწინ წლიდან წლამდე, ხო? არ უნდა დაიბარო პრობლემასთან ერთად. ქალაქის მთავარი პრობლემა გახდა გამტარუნარიანობა, თქვენ საუბრობთ გამონთავისუფლებაზე.
să transportăm imediatule bagajta, amizgamo daliem problemuri, astfel meria mare a ieșit organizat ca darom cauți centi damate bici, scolisatul sabavșe bagi să se debat ce se va întâmpla argați mi-a tălăs pe bobs am ponze concepția italistine tuara teritoriul de gamun tavi suplaba simubne pci romelit gegmit gareși caosul afganașe mi-a dar azet rasat cu un zalian știrea dam situas arce nebdat cu un argat gaut ca azre bulitu rogor hteba am drum de cauți afganașe mi-a nebada zalian cargi albat rodizat documente mușau albat este cu un obiect opus este gansta Pibici ghe fichet că în rom rogor me gani tu ești tot. Hom ca la cheia, i-a mai zis rom guesta oprut. Tatma un. Tatma un, mi-a mai zis orisit cu ghe cu formati rogor smog sunt așa, ale bas. Ce în Ucraina li partniore bi mușa obden, s-a transportat sa accept în dacă și debit, ai istini, vins ca adrega a cheța, slebi singa a cheța, gradi mobil obis kegma, batumi s-a twist, soret istini ce alte, ce în ehla, ai am s-a transportat sa accept bis. Măguarebași, dar cum de recomandăție vizionez de bune brevii, acolo este detalii și verceau divert, este salarii, iar auții, văd, clavari, zic așa că se belim, gradi mobil, obis, ahali, gegma, batumi s-a trus, istu că e practicul, mozule buliare, batumi iciuleba, icit cu enro, dalian intensiv, urat iciuleba, da, e clar, ce în sami, od scritul și neandeli, gegme vital, văd, cu evegarul imok meder, ca să că se belim, atunci dalian gamugot, că matumi erga că se buli, ismasalas, da, iciodna, ce omeli, batumi și condat, mire buli, tot cum este igar cu unii cuanzi, sa transportă cuanzi, ci când am o copilă, ci unii partneri au revist minier, sa domeli, exact mivici minier, roiu, cu rata zgar cu unii, este tip, iteli certi levi, batumis, heli certi levi, cei le bai scot, batumis, ci n-am dui le șita, dar cu unii recomandații bicare, ci va să-mi dacă au și de bitu, rogor cei le ba, am cuanzebis, cuanzebis, mozraobis, optimizarea da, măguare, bagar cu auzi, dar magnum pide să-l imeure. Este holod recomandăție, via, ești un incident de pe biaris, bunebriu iarom. Stați eroic neva, detalul i-am ușa o bai, bunebriu iarom, să smet că nu cum e mogas, vedeți, gradi mobil obisgeg mișa, romis recomandăție să-ți, tu în vizgle vitrom, zalian targic neva, tu male da, ești ceva, am azi ușa o bai. Argi, am azi ușa, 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 Vadom Mamuka, arabistul este autorom, am programit mesta auxe exclusivuri, upleba gazardos, ca orico, pacienti, da, uco, vicitom, egleto, debuli, hrușo, ca vicina, tu ce îndeba, magau sartulien, corpus, ebi arbitri, ozdaci, meția tulida, am zomit, uzar mazari, sahle, biho. Scasi programe, bifactori, tu agatolis, debuli, documenti, randena, da, regulire, Ima spun să ajungem programi tardazi, am des ca atât interese bidaiet sa hianu. Am de metav se va din kneba, pengek mastan, programa roința cu ahorțiul de babatunși. Am programa asta, dar au și de viti costoră, o inventarizație superioară, ci tot este ce în practicul ăsta, strula ce vi stau, leți batumi. Ana și Nia Neba, ce în odhasam de șenoba zeliutite, batumi zmeria strom, albăt stanahavi, or, am de dat ipoist. Șenobebi, medeghider, am dat ce aici le boda, ce au folosit cu așa, mi-i știu, că au ariul șenobebi, categoria și șenobebi, ca să-l duc, cum să-i fac, când te ascundem să arunci levit, vizualul și bunebrivi. Mohtai, scoa la feri. Ho, bunebrivi, ai hotărât să ce în zonile bazeul aparatul, da, ne ierti, am da, viha, tu ga văd, cu albat, oblocit, da, este mai mult, mi-a schit, imagina mai rar, și Amar, gasa gebia documenti, da, gasa gebia școala perioadă, că cargat gacheteba, marte budat gacheteba, caroni șarciove psihneba, școala perioadă, ai rari, ti zgamu stau ali, alba, romeli, batomistui, e la școala de upru, actualul uriaș, alba, școala zgaușteba, e schitva. Mește mi le-a ghisat, el tiram, dragi, am tema și eu, că te clavari, usa clerza, maga sartulian. Mel picro promis zonile bis principii, romeli, ceai deba, s-a bolot documenti. Italian, nu știu, Ania, imhriuro, Dacul ignaz batum și is coeficiente bi romlebic i citcan. Ca e pia ori coeficiente, ca sami coeficiente. Coeficiente bi dacul ai maximaluri șesazlebluba ihneba, dar creuli, am ustavali, ma sunt dacă și nebitrom, stabiluri, domareoba, da, iscos, domareoba, am stabiluri, domareoba și gadașma, da, ai caos, romeli zgresaris, ai istuc ma copilul de romle bizdresari, dar cu auzul de gane itrale, ce imitoră zona ichneba, ce s-a bamistit și zone, tu ai nici ce domnul aici, mi-a tavisti,
coeficientebi, da, i-am coeficientebi, mie, gata, zguri, maximaluri, odinobibi, kneba, da, sa ceau, ia, ești tare, ce-a, tavari, am o savali, a luat situații, da, garda, inco, la feri, recomandații, da, imahali, ganașenia nebul teritoriu, ebis, monișul este romusat, ceu, da, cu centra ebis, romusat, ceu, nici n-au tecla, rom, kalaki, tanabrad, ganu, tardes, rom, kalaki, scuela, ubanși, ce-a zgâbul, va, i-o, smion, servici, mion, i-o, ce-a zgâbul, va, imsiro, sajiro, comunicație, bios, ce-a zgâbul, donez, da, arhlebo, de sis, rascuti, da, steba, holmer, o desert. Întoarceva dar cu un teritoriu, bine, cel zilean care a trecut într-o lebiziană mai după și aia, magal mamșe ne plăbe bună, dar dacă dar cu un ubne bisatu se vom gămoi ce este trotuare biară, zog adrilă. Zilean pe urmă mi-am dat le bici, iba tonu, mancane bici, mrăule partidul. Nu am rău, bine, bada, zilean pe urmă nu am rău, e problema arida. Ki, nu am rău, e problema arida, ai ce am stilop, sore da echla. Concepții doneze, ce de bucă, zonire, stabodo, etapze, ce au ajut, garcoiuri, gamus sau alicală, soret, da, gamugo se face, da, interesul, ma. Ce document stau ajut, ce meti arabia, ce nebrivia, ce document de gamus sau barida, salian din imedima, da, interesul, da, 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 Machoris, opozițiul, Ganscobil, Adamian, Neptan, Machoris, Sakrebul, Seureptan, Sheiliba, Partii, Bicharom, Magin, Neptan, Activist, Neptan, Shahot, Bichar. Vei fi microfon. Și ce crezi, documente, ze partii, un document ați mi-o așinia, ce crezi, asta e țară, și ce crezi, documente. Am documente, au debat, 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 au tu odești me tuit marcelova, mes documenti, rogorți documenti, miho, documenti, proiecti, esti kneba gamostavali im tihidan, onosit ahla aris batumi, da, ci is probleme, onosit ce-am sa obrobdit, ahla, garkoul silat, chiar adit silat, da, mokide gamom dinare opsi, kedan rom, mskausi documenti, kalak sargačni, anslebi gamalova, italian didit marcelova, baton mamukat kwen. Ce mi-o adevne, tam sam sau proces, curat revit, tu da, uțile blat, ყველა ეტაპზე მზადვართ იმისათვის, რომ თქვენ გესაუბროთ ჩვენს ეთერში, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული კიდევ პრობლემა. ძალიან სამწუხაროდ კი ბატონო, გეგმაა ყველა ძველია ძალიან. მადლობა თქვენ, მადლობა თქვენ. მამკა საუხვაძე, სიტი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. რამდენად მისაღებია ის რაც ბათუმის გენერალური გეგმის კონცეფციაში წერია, რამდენად არის მისი აღსრულება შესაძლებელი პრაქტიკაში და რამ თავარია რამდენად პასუხობს documentist proiecti Batumis წინაშე არსებულ გამოწვევებს ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად ანა ბიბიუასვილი ურბანული განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი გვეთხვის ამ კითხვებზე პასუხებს ქალბატონო ანა მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის მოგესალმებით მაყურებელს კი ბატონო ქალბატონო ანა ზღვაში არაკლი ქალაქი ასე ქვია კონცეფციის შეჯერებულ ვერსიას რომელიც სიტი ინსტიტუტის მიერ მომზადდა ბათუმის თვითმმართველობას უკვე ჩაბარდა ამ დოკუმენტის პროექტი როგორ ჩვენ ვიცით როგორ ფიქრობთ რამდენად შეესაბამება ეს სათაური და რამ სწავარია დოკუმენტის პროექტის შინაარსი ბათუმს და იმ მდგომარეობას გამოწვევებს რომელიც ახლა გვაქვს ქალაქში ბევრი მიმართულებით კეთილი პირველ რიგში მინდა მიულოცო ბათუმს ამ დოკუმენტის პირველ ნაწილის მიღება რა თქმა უნდა საპროექტო გუნდსაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბათუმისთვის და ნამდვილად არ მინდა ჩვენი საუბრის განმავლობაში სადაც შევეხები ასევე დოკუმენტის გამოწვევებს როგორმე დავაკრინო ამ დოკუმენტის მნიშვნელობა ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეკომენდაციები იყოს იმ სპეციალისტებისგან მიწოდებული ბატონი მამუკაცაობრობ და რამდენიმე წუთის წინ რომ ჩვენ მოუსმენთო მათ შორის კრიტიკულად ამ დოკუმენტის მიმართ განწყობილ ადამიანებს და ყველა რეკომენდაცია შენიშნა იქნებაო სამომავლოდაც გათვალისწინებულიო და ამიტომაც საუბრობ ჩვენ დღეს ამ ეთერში ყველა მხარესთან შესაძლებლობის ფარგლებში რომ უკეთესი დოკუმენტი შეიქმნას ბათუმისთვის ისმენთ დიდი მადლობა ამისთვის. ცხადია ბათუმს ძალიან დიდი გამოწვევები აქვს, რომელსაც ბათუმელები ყველაზე კარგად ხედავენ. თქვენ ძალიან ბევრი რამ ახსენეთ და სწორი აქცენტები დასდით, მათ შორის კულტურული მემკვიდრეობაზე და მათ შორის
avariuli sahlebis, chanatsqlebis programaze, romelic saptxis shemsvelia danamdvilebit, sheguizlia akhlavit vtkvat, rom saptxis shemsvelia am dokumentis tsorad ganxortsielebistvis. Ჩვენი ორგანიზაცია მათ შორის აქტიურად იყო ჩართული ბათუმის სამშენებლო ამნისტიის პროცესში და ვაკრიტიკებდით მაშინ ამ ამნისტიის კანონპროექტის მიღებას გამომდინარე იქიდან, ოღონდ იმ პერიოდში, როდესაც გენდეგმეზე მუშაობა მიმდინარეობდა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა საპროექტო პროცესში საკმაოდ დიდ პრობლემებს, ანუ სხვადასხვა გამოწვევებს, კიდევ ახალ გამოწვევებს ამატებს მოკლედ სიტუაციას. Შესაბამისად, რეკომენდაციას ვაძლევდით ხელისუფლებას, რომ ეს დოკუმენტი ამ ამნისტიის კანონპროექტის მიღება გადაედო დოკუმენტის შემუშავებამდე. Და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს თბილისის მაგალითი, ჩვენ ხო თბილისშიც ანალოგიურად მით უმეტეს იგივე საპროექტო გუნდმა შეიმუშავა დოკუმენტი ქალაქის გენერალური გეგმა და გვაქვს ასევე ის მაგალითები, როდესაც დოკუმენტში ცვლილებები შევიდა ძალიან ბევრჯერ, მათ შორის შეიცვალა კოეფიციენტები სხვადასხვა მიზეზით და გამოწვევები, რა თქმა უნდა, დეველოპმენტი ყოველთვის არის გამოწვევა, ეს მარტო საქართველოში არ არის, მთელ მსოფლიოში ასეა და მთელი მსოფლიოს ადგილობრივი ხელისუფლებები ცდილობენ ამ დეველოპმენტის ზეწოლას გარკვეულწილად გაუძღონ. Ხო, მინდა მოკლედ ის თქვა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უნდა იყოს მზად და ალბათ პირველი კითხვა და მთავარი კითხვა უნდა დაისვას სწორედ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რამდენად არის ის მზად დაიცვას ეს დოკუმენტი და მისი განხორციელების პროცესში იყოს ბევრად მდგრადი, ვიდრე თუნდაც თბილისის შემთხვევაში. ხოლო რა შეეხება ბათუმის დამცველებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ ძალიან უხარიათ ამ დოკუმენტის მიღება, იმიტომ რომ რაღაც საყდენი არსებობს, რომელსაც შეიძლება ქალაქი ჩაეჭიდოს ისევ ქალაქის ინტერესების დასაცავად, თუმცა ეს დოკუმენტი ვერ იქნება სასწაულის მომხდენი, ცხადია, მას სჭირდება მუდმივი ყურადღება, რომ ისევ და ისევ რაღაც დამატებითი ცვლილებები არსებობს ისეთი, რომელიც ქალაქის ინტერესებს დააზიანებს. კი ბატონო, ჯერ ბევრი პროცედურა უნდა გაიაროს გენგეგმამ, ვიდრე ის საბოლოო სახით შემუშავდება ეს დოკუმენტი, შემდგომში დამტკიცდება და ბათუმს ასე ნანაწარმოქმედო დოკუმენტი ექნება. თუმცა აქ არის სხვა პრობლემაც, რამდენად მიიღებს ამ დოკუმენტს თვითმმართველობა, თქვენ ახსენეთ თქვენ საუბრის ბოლოსკენ, რამდენად იქნება ის სახელმძღვანელო ან გათვალისწინებული ადგილობრივი ხელისუფლების მიერ. ერთი მხრივ ადგილობრივი ხელისუფლებისთვის და მეორე მხრივ ინვესტორებისთვის, ალბათ ასეც უნდა დავსვათ, როცა დოკუმენტის ხელმძღვანელობაში საუბრობ, შეკითხვა. Მოდით ვისაუბროთ ახლობის ნაწილზეც, რამდენად მუშაობს გავს დოკუმენტები რეალობაში, რა მოლოდინები უნდა ჰქონდეს და ხომ არ არის უკვე არსებული მოლოდინები გადაჭარბებული ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, თუ პრაქტიკას გავითვალისწინებთ და უშვათ თუნდაც სხვა ქალაქიდან ზოგადად. თავიდანვე ასევე ამიტომ ვახსენე, რომ ამ დოკუმენტის მნიშვნელობა შეიძლება უკან დავხვიოთ იმის გამო, რომ მისი დადებითი შედეგები და გამოწვეული არის ადგილობრივ ხელისუფლება, დამოკიდებული ადგილობრივ ხელისუფლებაზე ცხადია. რა თქმა უნდა, გზას კიდევ გაივლის ეს დოკუმენტი, თქვა, სანამ საბოლოო სახეს მიიღებს, მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ თუნდაც პერიფერიული განვითარებისთვის დაუცირებელია სწორედ ადგილობრივი ხელისუფლების აქტიურობა იმისთვის, რომ ის ტერიტორია მოემზადოს ინვესტიციისთვის. ესე არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ რაღაც დოკუმენტს შევიმუშავებთ, ან საპროექტო ჯგუფი რაღაც დოკუმენტს დადებს, რეკომენდაციებს გასცემს და ეს თავისით ასე მოხდება, ხო? იმისთვის, რომ კონკრეტული სხვადასხვა ცენტრები განვითარდეს, ანუ ქალაქი უფრო გაიშალოს და პერიფერიული განვითარება მოხდეს, ამისთვის საჭიროა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება შესაბამისი ინფრასტრუქტურული გადაწყვეტილებების, ანუ შესაბამისი ნაბიჯები გადადგას იმისთვის, რომ ეს ტერიტორია საინვესტიციოდ მოამზადოს. ანალოგიური მდგომარეობა შეიძლება და არის სატრანსპორტო მიმართულებით, ხაზია გენერალური გეგმა ვერ მოიცავს ანუ დეტალურ სატრანსპორტო პოლიტიკას, რომელიც ბათუმს უკვე კრიტიკულად ჭირდება ამაში ბათუმის. ისე როგორც რეგულაციული ზონები, ბატონო ანა, ალბათ ამეთანხმებით, იმიტომ რომ მწვანე ტერიტორიები ბათუმის განაშენიანების ქაოსური რაღაც პროცესიდან, პროცესი უფრო სწორედ
აკროპს ხოლმე ასეთ მწვანე ზონებს ქალაქიდან და სულ უფრო მცირე ზონები გრჩება რეკრეაციული, ხომ? ეს მიმართულებაც ალბათ ერთ-ერთ მნიშვნელოვანი იქნება და ბოლოსკენ მინდა, რომ აი ჩვენი თაობის შეჯამებისკენ თქვენი რეკომენდაციები მოვისმინოთ იმ კომპანიის მისამართით, რომელიც მუშაობს ამ გეგმის შემუშავებაზე. Რა მიმართულებით უნდა გაგრძელდეს მუშაობა, რომ უკვე არსებული სამშენებლო ქაოსი გაჩერდეს, იქ სადამდეს მივიდა და აღარ გაგრძელდეს? Da, ușor, ce în guestnic carga drumul cu eașenebu, aravin arda în greș, da, ușor, e xadat betonia, e xuane zone de vergaci în deba, magram albat, cantul twist, mimartul lebit, șeidzile baragat, mușaobis, cantul vada, ce s-a amistat ca acmat, tot am o istunt costa, am mimartul lebit, imitom rom. Ბატონმა მამუკამ აღნიშნა, რომ დოკუმენტები და გეგმები, რომელიც არსებობს ქალაქთან მიმართებით 4-5 წლის წინ მიღებული, დღეს აღარ მუშაობს, და 4-5 წლის წინ დაუშვათ იგივე ტრანსპორტის მიმართულებით, იგივე რეკრეაციული მიმართულებით, რა პრობლემები იყო ქალაქის წინაშე, ხო? Დღეს ეს პრობლემები გაორმაგებულია, გასამაგებულია და ასე შემდეგ. Ai am nimatule bitcoin recomandatie birogori ikneba. Tsadia kalakma unda sheimushaos upe ganakhlebul dokumentes da transporto kutkhit es paralelurat unda moxtes gengegmis samushaos tan imtom rom eseni ertmanetan kavsheshia zalyan qidro daris kavsheshi tan shesabamisad es rekomendatsia tviton gengegmis chgumats da batona mamukamas akhsena. Holo, tviton sa proiectul ჯგუფთან ვფიქრობ, რომ ჩვენ დედაქალაქში გვაქვს საკმარისი გამოცდილება, მათ შორის რეკრეაციო სივრცეების შენარჩუნების ან ქალაქისთვის დაბრუნებისთვის სადღაც კოეფიციენტის მომატების ხარჯზე. ასეთი დატვირთვები იქნება ბათუმშიც, ანუ მსგავსი მოთხოვნა გაჩნდება ბათუმში კოეფიციენტის მომატების და ჩემი რეკომენდაცია და ჩვენი როგორც პროფესიული საზოგადოების რეკომენდაცია იქნება, რომ ეს გამოცდილება, რაც თბილისში არსებობს, მათ შორის კოეფიციენტის მომატების კუთხით, გაითვალისწინოს საპროექტო გუნდმა და სადღაც შექმნას პერიფერიულ ადგილებში განმუხტვის არეალები, სადაც ქალაქის ხელმძღვანელობას ექნება შესაძლებლობა გარკვეული დაშვებების. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გვეგონოს და გამოცდილება გვაქვს, რომ ეს არის ხისტი დოკუმენტი, რომელსაც არ დასჭირდება შეცვლა, მას დასჭირდება შეცვლა, ამიტომაც კარგი იქნება თუ გენგეგმის ჯგუფი წინასწარ ჩადებს რეკომენდაციებს წვლილების შესაძლებლობის შესახებ. ბუნებრივი. Madloba, თქვენ ძალიან დიდი მადლობა, ანა ბიბილაშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში. Урбанული განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელია, პირდაპირ ჩართვის რეჟიმში პასუხობდა ჩვენს კითხვებს კომპანია City ინსტიტუტმა საქართველოს ბათუმის ტიპის დაგეგმარების და გენერალურ გეგმის კონცეფცია ბათუმის თვითმმართველობას უკვე ჩააბარა, როგორც დასაწყისშივე აღნიშნე, რამდენად იცნობენ ამ დოკუმენტის პროექტს საკრებულოს წევრები, რა შენიშნები აქვს და რამდენად განხორციელებადია ის მიღების შემდეგ ამაზე ვეცდებით პასუხების მიღება საკრებულოს წევრების მხრიდან, რეზო ხარაძე ბათუმის საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობიდან და ვაჟა დარჩია ასევე საკრებულოს წევრი პარტია ლელოდან. Upasuhreben, ce înspitor, ce înconda, ce tavazeba roman copil, ce înscredit matveli, undidan, armodgeni, lit, ce colega romeni, meroi, alba tu promet informația slot, am documentan, dacă aș fi revit, tunca, mi-vreti se uari, este și mostuaze, nu o să-mi trăiesc, ce înver mi-vreti, da, de vit pasuhri, am itomat, Twitter, și se opoziția sta în sauba. Madloba, ce în mod să am revit, ar fi sirea sa, că te ven. Magram este საქმეა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, დარწმუნებული ვარ, ეს გააზრებული აქვს ყველას. Დიდი პრეისტორია აქვს, მოკლედ, ბატონებო, ბათუმის გენგეგმის თემას, თავში შემთხვევით არ მიხსენებია, რომ ეს საკითხი თითქმის ყველა მერის წინასაარჩევნო დაპირებების ნაწილი იყო, მაგრამ ამ დრომდე ქალაქს გეგმა ისევ არ გააჩნია, ეს არის ფაქტი, არადა მის მიღებაში ხედავს საზოგადოების არცუმცირე ნაწილი ბათუმში იმ ქაოსის თავიდან აცილებას, რომელიც ახლა გვაქვს, ხომ? მშენებლობების კუთხით გულისხმობ ამ შემთხვევაში. ვიცით უკვე, რომ კომპანია City ინსტიტუტმა ბათუმის ტიპის დაგეგმარების გენერალური გეგმის კონცეფციაზე მუშაობა დაასრულა, გადაუგზავნა ბათუმის მერიას. თქვენ რამდენად ჰქონდათ
ან გაქვთ სტომა ამ დოკუმენტის პროექტზე და რამდენად შეესატყვისება ის ეს დოკუმენტი იმ გამოწვევებს, რომელიც ახლა დგას ბათუმის წინაშე, რეზომად თქვენგან დავითხოვ და მერე ვაჟას მოუხსნით. სამებით, მილე სამებით თქვენს საყურებელს. უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი შეიძლება შეფასდეს, რომ ნუ ბათუმისთვის და ამ ქალაქისთვის არის ერთ-ერთი ალბათ სახელმძღვანელო და ამას ჩემზე უკეთ შეაფასებენ ის ადამიანები, რომლებიც არიან ამ დარგის და ამ მიმართულების სპეციალისტები და ჩვენ ხშირად ვსმენია და ხშირად გვესმის. მე ბევრს ამ და კიდევ ერთხელ ამასაც აღვნიშნავ და ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის და კარგია, რომ ქართულმა ოცნებამ ეს დოკუმენტი, ასე ვთქვათ, ამ დოკუმენტის შესყიდვა დაიწყო და ამ ზოგადად ამ ისტორიული პროცესია, მოდი დავაფიქროთ ეს თავი. ოღონდ მე ხა დეტალურად მინდა გითხრათ, რა იყო საწყისი და რა არის ბოლო. მე საერთოდ ეწვის არსე მაქვს ამ კომპანიის და ძალიან ასე ვთქვათ სოლიდური კომპანიაა, რომელიც გასაბეულები ძალიან მოდით მე ვიტყვი ჩემი მხრიდან, რომ მედიასთან ურთიერთობას ეს კომპანია არ გაურბის არც ერთ ეტაპზე და ჩემი მხრიდან ეს არის მისასალმებელი. და პროფესორის არც ერთ ასე ვთქვათ მათ არ აქვს ამის პრობლემა, მაგრამ პრობლემა გვაქვს მეორე მხრივ. პრობლემა გვაქვს მეორე მხრივ, ჯერ კიდევ საწყის ეტაპზე რამოდენიმეჯერ მიწერე მედიას დეტალები, როდის მოხდებოდა ამ პროექტის ჩაბარება. ჩვენ ხო ვიცით, მერიასაც შევთავაზეთ, რეზო ბოდიში კიდევ უნდა შეგაწყვეტინოთ, მერიასაც შევთავაზეთ დღეს ეთერ, თუმცა ასე ხიბრი მივიღეთ. ისე რომ საკრებულოს გამბავს. სიმართლე უცხოს მაყურებელს. აქ ხო მერის წარმომადგენელი არქიტექტურის სამსახურის და ნებისმიერი სხვა სპეციალისტი რომ ჯდარიყო და რომ მოეყოლა ბათუმელებისთვის რა დოკუმენტს ქმნიდნენ, რა იყო ეს ხო უფრო უკეთესი იყო და მე ვიდრე პოლიტიკოსები გააბრუნე. მაგრამ რატომ არ უნდა ეს გაუბრუნონ მოსახლეობას არ მე? რატომ არ საუბრობენ? მე ეს ძალიან კარგად ვიცი და მოდი გეტყვით დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ ჯერ მაისის თვეში 2023 წლის მაისის თვეში სინტი ინსტიტუტის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ ბათუმში და შემთხვევით აი ვაჟას გამეთახვა შემთხვევით გავიგეთ, რომ საკრებულოში იყო შემთხვევა და საკრებულოს წევრი ვარ. გამიგეს მე რო შემთხვევით გავიგე, როგორ გაიგებს მოქალაქე რიგითი ბათუმელი, რომელსაც დაინტერესებს ეს და რომელსაც უნდა რომ დაესწროს, გაიგოს, ნახოს თავისი ქალაქის განაშენიანების გეგმაში ჩართული იყოს, თავისი ხედვა წვლილი შეიტანოს. ის ხო საერთოდ ვერ იქნება ჩართული და იმას ხო საერთოდ არავინ არ დააგებინებდა და მართლაც მეორე დღეს ეს იყო 17 მაისი, მოხდა განხილვა ბათუმის უნივერსიტეტში და იქ დავესწარით მე ბატონო ვაჟას და საკრებულოს რამოდენიმე წევრი. პროფესორის იქ იყო არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელი, მოვალეობის ხელმძღვანელი მამუკა რამიშვილი და სხვა წარმომადგენელი არც საკრებულოდან არც სხვა მხრივ არ ყოფილა და ეს რამე მიუთითებს. პირველ რიგში გამჭვირვალობა. შეიძლება კარგ დოკუმენტს ქმნიდე, კარგ საქმეს აკეთებდე, მაგრამ იმდენად გამჭვირვალეთ, იმდენად უნიათოთ პირდაპირ ვთქვათ, რომ ამის დაინტერესება საზოგადოების არ მოხდეს და სწორედ ეს არის მიზანი, რომ საზოგადოებამ არ ნახოს ეს მოხდა ეს ამ დოკუმენტის ასე ვთქვათ ნაძალადებას, იმიტომ საზოგადოებრივი პროტესტი იყო გვახსოვს სხვადასხვა ქუჩაზე, სხვადასხვა პროფილი იყო წინასწარმეტყველო ყველა მერობის კანდიდატის. ამიტომ შეიძლება დიახ, ამიტომ დაიწყო ამ დოკუმენტის შექმნა. ასევე არ დაგვავიწყდეს ლაშა და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ საუბრობთ ამ ერთ დოკუმენტზე, რომელიც მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ბულვარის განვითარების გენერალური გეგმა. დაუბრუნდებით ამ ელემენტს, რეზო ვაჟა არ დაგვეჩაგროს და აუცილებლად დაგიბრუნდებით და თქვენგანაც მაინტერესებს ვაჟა დამოკიდებულება ამ დოკუმენტის მიმართ, თუ ქონდათ გაცნობის საშუალება, თქვენ ალბათ უსმენდით სტუმრებსაც, მათ შორის ბატონი მამუკა საუბრობდა და არ ვიცი თითქმის ყოველ მეორე წინადადებაში ახსენებდა ქაოსურ მშენებლობას და უთხარი კიდევაც, რომ ქვეცნობიერად ალბათ როცა ამ დოკუმენტებზე მუშაობ, ალბათ ეს ქვეცნობიერად ეს ქაოსური მშენებლობა თან რა ვიცი გაწუხებთ მეთქი და ბუნებრივია ასახული იქნება თქო ამ დოკუმენტში, რომ განიწვირთოს ამ მიმართულებით ქალაქში არსებული მდგომარეობა. რამდენად უწყობს კონცეფციის დონეს ჩამუშავებული დოკუმენტი, რამდენად აჩვენებს, რომ გენგეგმა საბოლოო ჯამში, როდესაც ის მიიღება, ხომ
რომ ამ მიმართულებით ქალაქს დაეხმარებ. მოგესალმებით, ლაშა, მადლობა მოწვევისთვის, მაყურებელს მოგესალმებით და დიახ, ნამდვილად ისტორიული მომენტი, ისტორიული ამბავი ხდება ბათუმის ირგვლივ. Და ნამდვილად ამ ქალაქს ბოლო-ბოლო ეძირდება ეს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომლის გარეშეც ზოგადად ქალაქი არ გულისხმობს ბათუმის მასშტაბს, ქალაქის სტატუსის მქონე, ასე ვთქვათ, ტერიტორიული ერთეული, რა თქმა უნდა, არ უნდა ვითარდებოდეს და ეს ხდება ყველგან და ამ მიმართულებით არა თუ ბათუმი, საქართველოს ყველა ქალაქში ეს დოკუმენტი უნდა არსებობდეს და თუ თბილისიდან დაიწყო ბათუმი და ალბათ შედარებით ცირიბის მიხედვით ეს პროცესი გავრცელდება. ხო და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მით უმეტეს გამომდინარე იქედან რა დეველოპმენტალიზმის, ანუ რა პროცესების ურბანული მიმართულებით ქალაქში მიდის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სწორი, ძალიან კვალიფიციური, მათ შორის ჩაშლის დონეზე, მე არ ვარ ამ დარგის სპეციალისტი, თუმცა მე როგორც ბათუმელს, როგორც მოქალაქეს, იმ დონეზე, რა დონეზე ჩემი ძლია, რომ ეს დოკუმენტი გავიგო, ძალიან მომწონს. გონია, რომ ძალიან სწორი და მნიშვნელოვანია, მათ შორის სივრცეები, ეს კონცეფცია, ოთხი მთავარი არსი, რაც არის, ხო, მწვანე ქალაქი, ასე ვთქვათ, მულტიფუნქციური ქალაქი, მედეგი ქალაქი, გათანაბრება ცენტრით, რა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ყველაფერი ძალიან მომწონს. ოღონდ მე, როგორც პროცესში ჩართული ადამიანი, ხედავ, რომ ურბანული პროცესი საერთოდ საპირისპირო მიმართულების მიმდინარეობს ქალაქში და ეს ძალიან მარტივად შესამჩნევია, არა თუ მაგალითად ჩართული ადამიანისთვის, ანუ პროცესებში გაწმინდობიერებული ადამიანისთვის, არამედ რიგითი მოქალაქისთვის, ვინც არის, რა თქმა უნდა. და ხო, აი, როცა ქაოსზე ვლაპარაკობ, ქაოსია, დიახ, ეგრეთ წოდებული ფიუზაოდის დასახლება დღეს არის ქაოსი. ქაოსია პირველი ზოლი, მერიაშის ამბობენო ბატონმა მამუკამ თქვა, ქაოს პირველ ზოლთან დაკავშირებით წარმოუდგენელი ამბავი ხდება, მაგრამ ამ საკრებულოზე, ჩემ საკრებულოში ყოფნისას, იქ რამდენიმე სართულიანი სხვადასხვა სახის კომპლექსი შენდება, რომელიც უკვე იწყებს ეს პროცესები, მათ შორის აგერ კუნძული შენდება პირველ ზოლზე კი არა, ლატლამის ბუიოქთან შევიდა სამშენებლო პროცესი და რაღაცა ზღვაში შევედით, მაშინ როცა აგერ ჯებირს ვერ ვამაგრებთ, ეხლა ზღვაში გვინდა ქალაქის აშენება, წარმოუდგენელის სიგიჟე, ხო? და ეს დამოკიდებულება დოკუმენტთან საწინააღმდეგო არაფერი გვაქვს, თუმცა მაშინ როცა მილიონობით ლარს ვიღებთ ვიხდით დოკუმენტში თითოეული ჩვენგანი ჯიბიდან და ხედავთ, რომ საერთოდ სხვა პროცესი მიდის, მიდის პროცესი, რომელიც ჩახსნილია საერთოდ აქედან, იყო გამოცხადებული მორატორიუმი მშენებლობებზე ერთი პერიოდი რამდენიმე წელი და ახსნა იყო იმისა, რომ ურბანული ქსოვილი დაზიანდებოდა ამით. თუმცა რა მოხდა ლაშა ამის შემდეგ? პოლიტიკური პროცესების სივრცის დაგეგმარების კოდექსში ცვლილებები შეიტანა ბათუმის მაჟორიტარმა რესტან კონცელიძემ, რომელსაც ყველაფრის მიუხედავად დარწმუნებული ვარ, ანარაირი წარმოდგენა სივრცის დაგეგმარებასთან არ აქვს, მისი ბექიდან და მისი წარსულიდან გამომდინარე არ შეიძლება ბატონო რესტანობიდან გამომდინარე კონდეს შეხება სივრცის დაგეგმარების კოდექსის ცვლილებასთან. რა იყო ეს საკითხი? იყო ავარიული სახლების პროგრამა, რომელიც თავარი პრობლემური რისკი, რაშიც მდგომარეობს, არის ეგრეთ წოდებული ექსკლუზიური უფლებამოსილება, რადგან მათ შორის სიტი ინსტიტუტის წარმომადგენლები საუბრობენ ხშირად და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და მათ შორის რაღაცა საეჭვო კითხვების დამბადებელი იყო ეგრეთ წოდებული ამნისტიის კანონპროექტი, რომელიც ასევე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მორგებულობის, ასე ვთქვათ, განსაცდოვებდა. და ეხლა დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის ტრანსპორტი. ამ ქალაქში ტრანსპორტის მიმართულებით გამტარიმარიანობა და აი ბატონი მამუკას დაუბრდა და უკრაინელები მუშაობენ ამ მიმართულებით, ჩვენი პარტნიორები და კონცეფცია არის ამ, ასე ვთქვათ, მთელი ამ მუშაობის არის ეგრეთ წოდებული 15-წუთიანი ქალაქი. და უცებ აი ბათუმში ყოველდღურად, მაგალითად დღეს, როცა ნახევარი საათი წვიმა წამოვიდა გორგილაძის კუთხის ეს თავიდან ბოლომდე 15 წუთი კი არა, ალბათ საათსა და 15 წუთი ვერ მოახერხებდი ტრანსპორტით ჩასვლას, მათ შორის ვერ მუნიციპალურ ტრანსპორტით. ძალიან თუ ავტომობილიდან დაახლოებით 40 წუთი. 15 წუთიანი ქალაქი და ის პროცესი, რაც ახლა დღეს ქალაქში მიდის, ხო საერთოდ აცილებელია ეს ფაქტი? ბატონო, ამაზე გვაქვს ჩვენ საუბარი, რომ ეს არის აქ პრობლემური, თორემ დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონმა მამუკამ რომ გადასახედი არის, რომ ყველა ტრანსპორტო მიმართულება პოლიტიკა, ბევრი გეგმა და დამოკიდებულებაა ლაშა. რომელიც არსებობს და დოკუმენტი აი მომდის ეგარის ლაშინა, რომ ალბათ ეს უნდა იყოს სპეციალისტების რეკომენდაცია, თუმცა საკრებულოს და ლაშა, ეს დოკუმენტებია რა თავარი, ჩვენ ვიღებს დოკუმენტებს. ვიძახით რომ პლანე ქალაქი ჯერ ქობულეთი ხო გაქვს პლანე ქალაქზე გადავიდეთ, ვაჟა მოდი რეგულირში ამ აღსრულების ნაწილში რამდენად გაქვს მოლოდინი, რეზო ძალიან კარგია რომ
ეს დოკუმენტი იქმნება კრიტიკულად განწყობილი ქალბატონი ანა ბიბილაშვილი საუბრობდა რომ მიულოცა კიდევაც ბათუმელებს რომ ასეთ დოკუმენტი უკვე არსებობს და საბოლოო ჯამში გეგმა ექნება ქალაქს თუმცა არამარტო ამ ხელისუფლების ზოგადად ყველა ხელისუფლების პირობებში ვაჟრად საუბრობდა დოკუმენტების აღსრულება არის პრობლემა. კი, რაი ახლა გავაგრძელებ იმას, რასაც ვამბობდი და ზუსტად აღსრულებას ახლა. ჩვენ ნახეთ ბათუმის ბულვარის გენერალური გეგმა, რომელიც დაიდო და ჩვენ საკრებულოზე როცა გამოიტანეს, მათ შორის ოპოზიცია ჩვენს უწევდით ხარს აი ამ გენერალური გეგმის მიღებას. რა მოხდა ბულვარის გენერალური გეგმის ნაწილში? საერთოდ ვინმე მოიწვია ერთხელ მიწერე წერილი, კითხე რა აი როგორ მიმდინარეობს ბათუმში ბულვარში გენერალური გეგმის სამუშაოები. იქ მილიონობით ლარი ჭირდებოდა, რომ აი გენერალური გეგმის დაწყებული სამუშაოები განხორციელებულიყო. საგმე ნახეთ რამე გაკეთებული, ნახეთ ბუტკების ქალაქი არის მთელი ბულვარი. და პლუს ამას ახალი შენობები და ფასხები ჩაამატეს ის ვიზუალდეჩიკოვანმა გაუსადილს იმ მდგომარეობა. ბათუმის ბულვარის პრომინადის წესრიგან დაწყებული აბსოლუტურად ყველაფერს ანაფერს არ უთანხმებენ გენერალურ გეგმას. მე, რა ვიცი, მე იმ გენერალურ გეგმაში რაც ეწერა, იმის მიხედვით არაფერს არ აკეთებენ. ამიტომ დავსვი მე კითხვა. ამიტომ მიჩნდება დიდი ეჭვი, რომ ამ გენერალური გეგმისაც ისინი არაფერს ჯერ ყველაზე მნიშვნელოვანი ხო დროში გაიწევა. გეგმებად რეკომენდაციები რომ ახლულების ნაწილი უფრო მედეგი იყოს, უფრო მყარი იყოს, ესო ჩვენ რაც შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია. ბატონმა მამუკამ გამოთქვა მათ შორის ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრის ისტორიული. 17 მაისს როცა ჩვენ შევხვდით, ჩვენ ხვდა დაახლოებით 30-იანი მსჯელობა კონკრეტულ საკითხებზე. ის კონკრეტული კითხვები იყო, ის კონკრეტული მსჯელობა იყო. როგორ აი როგორ ხდება? როგორ ხდება მაგალითად გონიოს და მიმდებარე ტერიტორიის განვითარება? როგორ უნდა მოხდეს მაგალითად მახინჯაურის და მიმდებარე ტერიტორიის ჩაბეტონების გაჩერება? და რას ვაჟამ თქვა? მნიშვნელოვანი რა არის ბათუმელებმა რომ იცოდნენ? გენერალური გეგმის შემუშავების პროცესი რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ? პირველი და მნიშვნელოვანი დაიწყო ავარიული სახლების, ეგრეთ წოდებული ავარიული სახლების მანიპულირება და ფულის კეთება და მეორე მნიშვნელოვანი დაიწყო შეიტანა კანონმდებლობა კანონში და ეგრეთ წოდებული დაშენება მიშენებების და აქ ამ სტატისტიკის 3000-ზე მეტი ამ კონცეფციაში რაც აქვს პირველად რაც მოიწეს 3000-ზე მეტი არასტანდარტული ან შეუსაბამო შენობა დგას ბათუმში უკვე და დარწმუნებული ვარ ერთ წელიწადში გასულებით უფრო მეტი იდგება. ამიტომ ჩვენ დავაგვიანეთ, მაგრამ გვიან არასდროს არ არის, გვიანი ჯობია რომ მივიღოთ ეს გენერალური გეგმა, ოდ მე რისკებს ხედავ. რისკებს ხედავ იგივე ბულვარის გენერალური გეგმა როგორ მივიღეთ, როგორ ამოაცალეს ის კონკრეტული საკითხები რომელიც მათ არ უნდათ, ეს ამოაცნია ძალიან ძორს საკითხს. ამიტომ მე არ მაქვს ილუზია, მე ვენდობი ამ კომპანიას, მე ვენდობი ამ ადამიანებს, ვინც ამ გენერალურ გეგმაზე მუშაობენ, მაგრამ მე არ ვენდობი ბათუმის მერს და ნახოთ რამდენად იქნება აღსრულების ნაწილი. და მიგვიყურებს აღსრულებს, რომელიც დავაგებით სასწავლებელია. კიდევ ერთი სტუმარი გვეოდება, ვაჟა, აღსრულების ნაწილი ახლა რეზო საუბრობდა დაგვიანებასთან დაკავშირებით, არც კითხავთ, დაგვიანებული არის თუ არა ამ დოკუმენტის მიღება, იმიტომ რომ ყველაფერი ხალხიულია ამ ქალაქთან მიმართებაში. არის თუ არა ამ ყველაფრის ფონზე რა მოლოდინები გაქვს, უპროსწორედ რა შეგვიძლია გენგეგმის მიღებით მოვაწესრიგოთ. აი ეს აღსრულების და მოწესრიგების ამბავში ორი წუთი გვაქვს და ახლობით ძალიან კარგ მოკლედ ვთქვა. ჩვენ და როცა ბატონ მამუკას ესაუბრებოდით და ამბობდით რომ ბათუმელები ველოდებით ყველა ამას, ველოდებით იმიტომ რომ ზუსტად ეს რეგულირების მექანიზმები ბოლო-ბოლო ამ ქალაქში არსებობს და ამიტომ გვინდა ეს დოკუმენტი რომ ვიცოდეთ სამომავლოდ ერთგვარი რუკა გქონდეს როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი. მხოლოდ ეს დანიშნულება აქვს იდეაში გენერალურ გეგმას. თუმცა რაც ვადაში გაწევასთან დაკავშირებით მე სამწუხაროდ თუ საპირისპირო რამე მოხდება კი ბატონო, მაგრამ მაგ განსთარო სამომავლოთაც 25 წლის არჩევნებზე მერობის კანდიდატი მაგას ილაპარაკებს რომ ბოლო-ბოლო მივიღებთ ამ გენერალურ გეგმას, იმიტომ რომ ამ გამომწარმოიდგეთ, ახლა უცებ პროცესი რო ახსნა რა. ისიც იქნება იმიდან. არ ვიცი ვინც იქნება ყველა იმაზე პოპულისტური ხო არის, ყველაზე პოპულისტური ამბავი იყო ეს მერობის არჩევნებზე. მათ შორის ოპოზიციაც ხელისუფლებას სულ ამბობდა რომ ამას მივიღებთ, მაგრამ წლები გავიდა და ვერ მიიღეს ეს დოკუმენტი და ეხლა საიტი ინსტიტუტმა იმუშავა, გადმოაგზავნა და ხდება ამის რევიზია. ოდიშ მაგრამ ამის რევიზიას ვინ ახდენს? ანუ
მერიაში სიტი ინსტიტუტზე კომპეტენტური ადამიანები ლაშა ვინ გვეგულება ვინ სამის რევიზიას აკეთებს. Ანუ შექმნილი დოკუმენტის რევიზიას ვინ აკეთებს? ჩემთვის წარმოუდგენელი ამბავია და გაჩვენება დოკუმენტებთან დამოკიდებულება ზოგადად ჩვენ მივიღეთ ველობილიკებისთან დაკავშირებით მთელი კონცეფციები ხო ამ კალაპის. Მივიღეთ ბულვარის განვითარების გეგმა. Ვიღებთ ეხლა დოკუმენტს და ეს არის რომ ამ დოკუმენტიდან ანას დაუბრობდა წეგანი და ანას პროფესიონალიზმი ამიმართულებს ერთ-ერთი გამორჩეული ექსპერტია, ხო? მივიღებთ ისე შეცვლილ ზონებს მივიღებთ, მივიღებთ ამოჭრილ ტერიტორიებს და პროცესი თბილისში მიდიოდა და ეს არის რომ აი ეს მექანიზმები, რაც ეხლა ხდება რეალურად, დღეს ხო გენგიგმასთან დაკავშირებული პროცესები არ მიდის, იმიტომ რომ გენგიგმას უნდა მოასწროთ, უნდა მოასწროთ შემომწირველების გამდიდრება, უნდა დავაფინანსებინოთ ამათ წინასაარჩევნო კამპანია. წინასწარ აზრესთან შეპირებული ისინი უნდა გააკეთონ და ამიტომ იწელება გენგიგმის პროცესი. იმიტომ კი არა რომ ფიცი ინსტიტუტი ვერ ასწრებს. იმიტომ იწედება რომ ქართული ოცნება თავის შემომწირველების კონტროლი არის საჭირო. კონტროლი საჭიროა, მაგრამ ამ კონტროლზე მართლა ის წარმოუდგენელი ამბები ხდება საკრებულოს ხდებიო, ფიცი ინსტიტუტი იძახის და ის და რა ქვია სხვა ადამიანები, მაგრამ ქართული ოცნების თავმჯდომარე ამბობს რომ მარტო თურმე ქართულ ოცნებას ხდებოდა და ესე არაფერი არ გამოვა ამ დოკუმენტის შექმნაში. Mai chiar este baza City, baton mamu ca să mă uită de pro maximul la acest document, baton elefant, este daitul, imitorul eclara procesul de medis. Gengeg mă stând dacă au ședere. Abat meti, dar პარტია ლელოდან პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო თქვენ იმისათვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. გადაცემის დასკვნით ნაწილში ვსაუბრობ ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე. ევროკომისია მზადა გასცეს რეკომენდაცია საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე, თუმცა ევროკომისია ამ გადაწყვეტილებას იღებს და აქმნის რომ ქვეყანას 9 მიმართულებით გადადგამს ნაბიჯებს. ევროკომისიის მიერ რეკომენდაციის გაცემის შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილებას ევროპული საბჭოს 27 წევრი ქვეყანა დეკემბერში მიიღებს და ყველა მათგანი თანხმობას ჭირდება. საქართველოსთვის განსაზღვრული 9 პირობიდან ნაწილი აგრძელებს 2022 წლის ივნისში ევროკომისიის მიერ გაცემულ 12 რეკომენდაციას, ზოგიერთი კი სრულიად ახალია დათქმა ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციასთან და უცხოურ საინფორმაციო მანიპულაციებთან ბრძოლაზე. ევროკომისია ასევე ყურადღებას ამახვილებს საჭიროებაზე რომ საქართველომ თავის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა ევროკავშირისას დაუახლოს. ამჟამად ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან საქართველოს თანხმედის მაჩვენებელი დაახლოებით 53%-ია, როდესაც 2-ე წლის წინ 60%-ს აჭარბებდა. და აქვე შედარებისთვის გაცილებით მაღალია მოლდოვისა და უკრაინის მაჩვენებლები. რას მოიცავს 9 დათქმა და მათი შესრულების რა პერსპექტივა აქვს საქართველოს ეს და სხვა თემები იქნება ჩვენი საუბრის თემა შემდეგ სტუმართან ერთად. ნინო ჩხეტია, ორგანიზაცია საქართველოს სამის ზღვის ექსპერტი შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. ნინო, მოგესალმებით, მადლობა თქვენ იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გილოცავთ პირველ რიგში დადებით რეკომენდაციას, რომელიც გასცა ევროკომისიამ ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით, სტატუსთან დაკავშირებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეკომენდაცია უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხრიდან საბოლოო ჯამში იქნება როგორც კანდიდატის სტატუსის მონიჭება დაგვირგვინებული. დასრულდა ამასთან მოლოდინებთან დაკავშირებული სპეკულაციები და ევროკომისიამ გვითხრა, რომ ისინი გასცემენ ამ რეკომენდაციას. პირველ რიგში უნდა მკითხოთ, გარდა იმისა, რომ ხელისუფლება გვეუბნება, რომ მათ ბევრი იმუშავეს 12 პუნქტის შესრულებაზე, უფრო გლობალურ პოლიტიკურ პრიზმაში, კონტექსტში მაინტერესებს თქვენი შეფასება. რა დაგვეხმარა, რომ ეს დადებითი პასუხი მიგვეღო?
ramasă să găguahară cu ala țuindă. Bine mălăbă, pe urmă și magazinul, pe urmă și magazinul, ma curăblăbș. Dragi că vă chelit să vă produceți asta, să dacă știți să plăcem pe urmă, mușeau, să este pe urmă mușeau bari, și când degnai la tarif meticulat, matematic, să ne dăm o hotot, eu cât formă de recomandări, dar știți că bulion folos sami trei recomandări. Am să scriu la bulion recomandări, ce am, șase scriu la bulion sami recomandări, și am trecut și să se scarcol cu la tarar, și scriu la rapid snaidot. Arisa, că trebuie să mergem la Hamiarul, am fost mesari, dar atunci nu știu, s-a gândit că dacă unde dalia niște lovani, agendele lui Tanasul au văzut că talta economică nu s-a dat, ceram, că am un tip, pisa, aici este nația, este tot ce trebuie să facem. Fundamentul ხასიათის este problema, რომელიც ამ ქვეყანაში დგას, ფაზის ხელისუფლების დროს და მათ შორის ამ ხელისუფლების პირობებში საერთოდ ხელთვალიჩინა, ეს არის მაგალითად იგივე მართლმადიდებლების რეფორმა. ამიტომ, როდესაც ამბობენ, რომ შევასრულეთ აბსოლუტურად ყველაფერი და ძალიან ბევრი სამუშაო გაუწიეთ, ბუნებრივია კიდევ ერთხელ ვიმეორებ მათემატიკას. Sva politicul s-a gândit că დავანებოთ თავი თქვა, ის კონფლიქტი, რომელიც გადაფულისთვის მათი მხრიდან იყო ინიცირებული, რომელიც იყო აი ტიპიური რაღაცა პროპაგანდის ისე ვთქვათ ნაწილი, იმიტომ რომ აი მილერ, როდესაც ახლა ვიწეს და უბრალოდ პროპაგანდის მეშვიდე ესე ვთქვათ ელემენტად ასევე მოყავს ეგრეთ წოდებული იალიტების მიკვლა. Ანუ რეალურად ის ინტერესი, რომელიც ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან იყო ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კონფლიქტთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, იყო აი სწორედ აი პროპაგანდის ისე ვთქვათ ნაწილი. Მოკლედ ამ ნაწილებზე თუ არ ვილაპარაკოთ მათემატიკის ენაზეც კი ძალიან მარტივად ჩანს, ვინ რა გააკეთა. Ну, რა დაისხება იყო ამ მიმართულებით. Რაც შეხება მიზეზე რა იყო თქვათ ამ. შედეგი მიუხედავად რაღაცა ამ სახელმწიფო ძალების არა განსაკუთრებული ესე ვთქვათ ინტერესისა კანდიდატის დაკავშირებია პრინციპში ეხა ისიც უნდა ითქვას რომ ობიექტურად უნდა ითქვას აქ არაფერსვაში არა რაღაც ჩვენი სუბიექტური დამოკიდებულება ხელისუფლების ესე ვთქვათ წარმომადგენლების ფრიდან 16 ერთი წლის განმავლობაში უბრალოდ აი ეს მეხსიერების ზონაზე რომ ამოიღოთ კასკავადის განცხადება პირატკობახის განცხადება და ძალიან ბევრი სხვა რეალურად მათ მხრიდან კეთდებოდა ესეთ ტიპის ესე შინაარსი ესე ვთქვათ განცხადები რომ არსებით და დიდი მნიშვნელობა კანდიდატის სტატუსის მიღებას არ ჰქონდა თურმე თურქეთს თურმე აქვს გაიწელი რაღაცა და რაღაც ვიხედავთ რეალურად ვერბალურადაც ესე ესე ვთქვათ ოპერირებდნენ ეს ადამიანები და ამიტომ არ ვიცი ხო რა ტიპის ძალისხმევა იყო გაწეული ვერბალურად ესე იყო საქმე ისე იყო და ხშირ შემთხვევაში პირიქით იყო ანუ ხელი შეშლა რაც შეეხება მიზეზი რატო იყო ვთქვათ ამ შემთხვევაში საქართველოს ხარისხის კანდიდატის სტატუსის ვთქვათ მინიჭება ნუ ძირითადად ეს იყო ის სოციალური ფასი რომელზე ძალიან ბევრჯერმე მისაუბრია ეს იყო მთელი წელიწადის განმავლობაში განმავლობაში ეს არ უკავშირდება მხოლოდ 2023 წლის გარკვეულ ფოკუსს საპროტესტო სტალფას და საქართველოს საზოგადოებით ძალიან კაფიო მესიჯებს ჩვენი ევროპელი პარტნიორებისათვის არამედ ეს არის რა თქმა უნდა დაკავშირებული მათ შორის 22 წელს ივნისის პერიოდში გამოთქვულ პოზიციასთან დაკავშირებით როდესაც რაღაცნაირად პირველი უარი ითქვა ქართული ხარისხის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ამიტომ ეს წელიწად ნახევრიანი გარკვეული კამპანია როდესაც საზოგადოებამ მკვეთრად გამოხატა თავისი მიზანი და მინდა გითხრათ რომ ეს პირველი შემთხვევა უახლოესი საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თარიღი შეიძლება ეს მომინიშნოთ, გაგვახსენდეს რაღაცები თუ ამაყოთ, მაგრამ ეს არის პირველი. ის თარიღები მეტყველად ბუნებრივია, მათ შორის იგივე რომ მოძრაობიდან წამოსული იყო მნიშვნელოვანი წილად ეს მიზნები და ამოცანები განსაზღვრული და გამოხატული და მათ შორის შედეგი თვალსაზრისით მიღწეული, ზირთად ნაწილი იყო პერსონალიზირებული იყო ეროვნული მოძრაობის და ასე შემდეგ. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ კონსოლიდირებულად გამოხატა რაღაცა მიზანი, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირის წევრი სახელმწიფო იყოთ ეს ერთი და ამისთვის მოძრაობდა ვიმოქმედებ გავაკეთოთ აბსოლუტურ ყველაფერს. რეალურად კუთხულად გეტყვით რომ ძალიან მცირედით ესე რომ შევაფასოთ, თუმცა ეს არ არის მცირედით შესაფასებელი, იმიტომ რომ ისტორია აი მარტის აქციებს ძალიან კარგად დაინახავს, არა მხოლოდ აქ, არამედ ამას დაინახავენ მათ შორის პარიზში. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ შევქმნით ისტორია თანამედროვე საქართველოში, მაგრამ ეს ისტორია არ არის მხოლოდ ჩვენი ისტორია, მათ შორის არის ესე თანაზიარი ისტორია, როგორც ჩვენთვის ისე ევროპელებისთვის. ძირითადი ბუნებრივია, რა თქმა უნდა, განსაზღვრული კანდიდატის სტატუსის მიღების არის ეს. მეორე, მე დიხანს აღარ გავაგრძელებ გეოპოლიტიკურ ესე ვთქვათ ვითარებასთან დაკავშირებით, შიდა დისკუსიები დასრულდა, მცდელობა რაღაცა ეს მათ შორის რუსული ინტერესიდან გამომდინარე და გარდა ამისა პოლიტიკური თვალსაზრისით ასევე უნდა ვთქვათ ისიც, რომ იმდენად დიდია ჩვენი ჩამოჩენა ჩვენს ესე ვთქვათ პოსტსაბჭოთა ესე ვთქვათ მეზობლებთან მიმართებაში, თუ მეგობრებთან მიმართებაში, ეს არის მოლდოვა, იმდენად დიდია ჩამოჩენა, მინდა გითხრათ რომ ყველაფერი არის დამოკიდებული 2024 წელს რამდენად ასევე თავის მიზანში იქნება ქართული საზოგადოება ასევე მკვეთრი, ვინაიდან ეს ჩამორჩენა შეიძლება კიდევ უფრო გახანგრძლივდეს. ახლა პრეზიდენტი საუბრობდა ერთზე, მაგრამ ის რომ ისინი გადავიდნენ უკვე ყველაზე სერიოზულ ან უკანასკნელ ფაზაში მოლაპარაკების, არ არის გამორიცხული, რომ გარკვეულწილად ჩვენ ეს ჩამორჩენა არ აქონდეს ერთი წელი, როგორც ამ შემთხვევაში იყო, ანუ გასული წლიდან წლევანდელ და მივიღეთ კანდიდატს, არამედ კიდევ უფრო გაგვეზარდოს ესე ვთქვათ ჩამორჩენა.
Amitom și da discuția și Eurocaușurii sunt și Lulban. Bunăbrile datola, Eurocaușurii, Machoris, Helisuflex din Martule, ce a gărat o politică, a urmat Evlovis, s-a urcat NATO. Da, nu, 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 მიმართებით გვაქვს, ხომ რომ დაუახლოვოს ევროკავშირის სტანდარტებს და ზოგადად ამ დეზინფორმაციას. ძირითადად ეს გადაწყვეტილების მიმართულებით საგარეო უსაფრთხოების ნაწილი ალბათ ჩვენი ევროპელი ესე ვთქვათ პარტნიორების ამ ჩანაწერის არსებობა არის გამოწვეული იმით რომ ბოლო წლების განმავლობაში practiculat, cam ce vreau, unde îți faci drum, martorii politicii de alături, loc răgaz garcoule, sau tot distanțele, vom avea cartof, sau tot civilizație. Ram olodine bine unda condus ma chestul le bătânda capșire bine. Ne arăm acum ce folosi didi olodine. E dat mă viar. Avea ai politic asta, celulit le bise politic asta mi muli dat mă bine istini am. Ne arăm acum olodine, iubesc ce sunt magazii am chestul de capșire bine. Dacă trogora e tiarul. Era muli banki ma chestul. Da dar o politic. Ustat choi dar. Comisiile angarișe. Omul zălen ușteli, dar zălen detaliu de favor, zălen de unii martul le bătânda capșire. Dacă tu știi strigat sau promis olodine, dacă tu știi snacle. Magra, de mai îngonia rog, cartul să zgodobă, mai zic, cam trebuie, noi idiu marța giule, bise să-l fac, s-a tăiat, dar le-am niște lovă, mai ce ori zgaci, idiu procuratura sunt dacă și revit, s-a procurat, sunt dacă și revit, dar alcool slovă, sunt pot cele. Me am, și asta zlu lovă, da, am nebas, idiu marța giule, bise reforma sunt dacă și revit, s-a scădat, în timp, eu cred că s-a dat, ai dat, l-am zis, e tormet, cum se dă, s-a dat, ce s-a mișcat, s-a dat, mi-a dat, pe urica, va cătet, nu, usta s-a mai suhelit, s-a dat, sunt dacă și revit, mati poziția și venea, ar trebui, n-a fost, cum, ce ai sancționat, nu s-a mai slăbit, dar și revoluția, eu zălem cu trei, am tot, a araperia, ce zic, treba, tu sa, slăbi, tu sa zidi araperia, eu sunt sigur, mă lăsa, nu s-a dat, ca și revit, zălem martiva ce e leba, e slăbi, dar pot să-l magram, amic politicul ne va arăta, o sigur, ce e leba, procuratura sa mi-a treba și tu. Ako e cu zălem niște oameni, e ca și barieri, barieri, opoziția sau brus, e ce zălem niște oameni, detalii, o să zălem slatari, angarișinat, cum e, treba, centralul se arce, cum e, sau zălem, ce e, ca opoziția ima de când tirobele s-au băut în jocul acesta, ești scris, capana guinda au tăiat în dorul, acum e biară la tarie. Ate du-l bilet, imi se dă trura rața, scada fricau, te iei rața mandate, gecneba. Unda e o saubari, este imnat în reformă. Am fost în zonă, angarișia, eu nu comisie, dar nu vreau să-mi spun. Este asta, hem, oanelo. Sfântul Gavodiasca, vă Salian activat, INF se sahelizează, se sahelizează, gunde. Altom, n-a trogorare. Asta e neba, obat, tuli. Echirom. Am istus neba, dar se văd, meore, obiecturi, am bavit sari, este cu daum, nu știu, asta e monu, asta nu știu, ori, realul acesta e obiectul la tron, se rog, se lipuhele politicului subiect, asta e scoa politicului subiect, obișnuit din colazăm zime, este rog, fat regim. Și am văzut, ne stai, asta e arce un regim, sunt nebrivi, arce un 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 nebrivi, arce am tipic reformabil, când fost cele bisatice, aria, uslebeli, legitimația, când gaf, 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 მარტივად. ამიტომ ამ რეჟიმში მყოფი ხელისუფლებისათვის ერთი რო არჩევნებია და მეორე რო ლეგიტიმაციის რაღაცა ტიპის ეს უკვე პრობლემები არსებობს, ბუნებრივია ესეთი ფუნდამენტური ხასიათის რეფორმების განხორციელება არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ამიტომ ჩვენ ესე უნდა ვთქვათ, რომ 2024 წელს ყველაზე მთავარი პასუხისმგებლობა რომელიც ხელისუფლებასაც აქვს, რომელიც
opoziția sa s-a afrumit, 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 Europa perspectiva stand-a ca și revitcens, pierda pieretesti, asteti, hotrevan de lintavaria, ceași, Efmanic Klaus Amșabat, Sistelot Zdeca, Zeșoftavit, Metzoret, Androm de Gens, Dobevit Troiești.